Máš asi mega brebon. Ese igi. Čen multivar taken Urkistan. Cina seriáš dakvirdit. Rau movidelit Urkistan. Da movedit ajam Urkistan. Tebiliki ari es Urki mara. Mainz ragatsas satiroebas zarmoadges etqoba. Novi aramat urki награда 1000 кула аха შეუარდეთ მოდი აბა შეუარდეთ машина შევიდეთ აბა ლონჩა ლონჩა ო ნა ჰორს და თუ არ არის არა Quack what Adri? Quack what Adri? That's your old Urki fat ass cash yarsh. That's a was a bow. Chemisuni Urki now a father's dowsa. Urki sahalisuni kirdebo. Shrash, shrash. Oh, pass the mask and now a fat ass. Now a fat ass. I'm a gizuri dam kralio. Do datu sheshindeso iseti sunio. Quais hars barom? Trash. Tawara. Tawara. Trash. Ho ho. Shene, bicho, urki, toda vera khar, kho itsi. Cheleni. Gai. Წამოვიდეთ აქ ჩვენ იმაში მივიდეთ ქოხში სატყობში რაღაც ები რაღაციები ავიღოთ. მე მინდა ეს არა, აი ეს მინდა, ფჩილინი როი. ენგრე ცოტა ესენიც მინდა მე მგონი. კაი, ახლა შევიდეთ აქ. ამას ვაკეთებთ ჩვენი ვერია. ესაა, ამასაც ოჰო, 4 წელს ვაკეთებთ, გადასარევია. პრინციპში. მეტი არც არაფერი არ გვინდა აქ. ეხლა სადა გვაქვს აბა? ეს დავალება, რაცა მან მოგწა არის აქ ეს რაღაც ახლო მახლოა. კი, წავიდეთ. აუ რა ახლო მახლო არის ბიჭო ეს. იქ როგორ უნდა? აუხდე საერთოდ. და თუ შენ არიცი? მე კაუჭით ასასვლელები იქნება, ხო ვიცი, აჰა. მჰმ. ეხლა ყורה? იქა? იუ შენგენა ცვალე. რა გამოვდე? ბატონო ამოვედი. დათუჩა მიპოვა გზა თავისით. ძალიან კაი დათუჩი, დათუჩა ყავს ჩვენ ტყიანი. ვაიმე, წადი ხა შენ არ გამომიდგე, შენი ჭირიმე თავი დამანები რა. დახვიე მამონტო. Thank you.
თქვენ ხო შემჭამეთ რა? ბიჭოს მოდი ადექი შენი დედა აკიდე ხორცი ნი აკიდე მოკალი საღოლ ეგრევე გააუპატიურა მამონტი ესე იგი ახლა მე აქ უნდა დაიცადე კაცო აბა იქ რა გაიჩით ეს რა არის აქ? ციკუ შეზადაჩა იქ არის ზემო? გავიწავიდეთ აბა. საინტერესოა. უი, დათვი, მოდი აქ შენ. აჰა. ეხლა ქვემოთ გაიჩითა ის ზადაჩა და აა ნასაროგის ფუნა უნდა მოძებნო 5 ცალი რა ვიპოვე ახლა მე რა ვიცი ამისი ფუნა તો როგორ გამოიყურება აა ვიპოვე ჩემი გაიდო ნეხს ვაკროვებ ორი აჰა მე სამეცა დავარტყათ აბა დავარტყათ
რა საღარ მოიფიქრებენ ჩემი. მე რას ვიფიქრებდი, რომ ეხლა მე აქ ფუნის საძებნელად ვივლიდი. ჰა, თან რომ მეტი აღარ არის. არი აი ოთხი მაქ, მე ხუთეც მინდა. ძვირფასო მარტო რქებო, იქნებ ერთი კიდე ქნათ სადმე. მოგეხმარები მეც დათუჩ. ვიპოვე მეხუთე ფუნა. ტუში. აჰა, შენ ტუში. მე მანამდე გავატყავებ. ძალიან კარგი. აჰა, კიდე ერთი ტუში. აქ მოვრჩით, ავაგროვეთ ხუთი ფონა, წავედით ახლა ზემოთ სხვა ინგრედიენტების მოსაძებნად. საინტერესო მისია არის, უკეთეს ვეინატრებს ადამიანი, რა თქმა უნდა. უნდა ვნახოთ, აბა აქ რა უნდა მოვაგროვოთ. ან ფუტკარი არის აქ მოსაგროვებელი. მაგას ის მიხედავს დათუჩა თვითონ ბეზ პრობლემ. ნო პრობლემ. იზილას ქალები დავხოცეთ. კაი, წამოდი აბა გავაგზელეთ ახლა. აქს ეე მაიცადე. აქ ვარ ხო და მოიცა. ბური მედვედი პრიручён და თაფლი მინდა. მიდი. აჰა, შენ ტუში. так кай моглет рагва кака. ოკეი. აი. ესა. რაღაც გავჩითე. არ უნდა დამეშალა მე მგონითო. ო. არ უნდა
გამეფუჭებინა. კაი, გავაგრძელოთ ზებნაბა. აი, კიდე ვიპოვე ერთი ცალი. Qualia. აი, კიდე ერთი ცალი არის იქა. მაშინ აქედან უნდა ავიდეთ ყველა ვარიანტში. მიდი. დავაყირავე თუ არა. და ნელა ესაც ავიღეთ. და ეხლა კიდე გჭირდება ბიჭებო. კიდე გჭირდება და მე მგონი აღარა გვაქვს ის გავაფუჭე, ისაც იყო რა. Не знаю, вот рашку кьянти, а я... Кай, моди, я бар, ик не мова херхот. Да, амиси сашуале бит. მე მგონი ვიპოვე. კი. აჰა, დავნიშნე. მაგარია. ოკეი. ჩავდივართ. აქ საი დავნიშნება. აი, აქვე არის. Да, Каргия. Войми. ბიჭო, წამოგავიქცეთ და ჩავირბინოთ ჩვენ ურკისთან. სად არის ეს პატრონო ურკი? აა, აქვე ყოფილა. დავაი ჩავირბინოთ. უი, რა აქვე ყოფილა, 200 მეტრია თქვა. ხია, განადგურა ეს საწოდავი. ოხ, ჩემი რა იყო აქ, ხანძარი გავაჩინე. მე დაუტიეთ. აი, წავიდეთ. ვითომ ჩვენ აქ არა ყოფილვართ. წამო, ეს მთვარე გვინათებს. მთვარე. მთვარე. ოპა, აქ მამონტია. ამ მამონტს გვერდი აუაროთ. დათუჩ.
ერთი ამის იუჟნი კლიონია კიდე ეს მე არ მეტევა ისევე. აჰა, მოვედით მე მგონი ამ Newyorky ha ha now a fat ass da ha. აა ახლა ურკიო ახლა ახალი აყროლება აა დაი მედვედი დაიხეს თავზე მიდი სურკი რაიდა დაქნეული არ იყოს ხა? მაროჩე, ეხლა ჩვენ წავიდეთ. აა, მოდი ცა წავიდეთ, ბიჭებო, მოდი აი სავიღოთ ხა ეგ რაღაცა კოცონი გვაქვს. ან იზილასი იქნება, ან ბიზინასი. სამგზავროდ. ვაი შეს პატრონს. გაი წავედი მე. აბა ეხა ჩემო ვებხია ჩვენ მივდივართ აუ რამსი შორეზე მივდივართ ბიჭო და საიდან მივადგეთ აჰა აი ამ გზას მოუყვებით ესე მოუყვებით უხ ჩემი რამ ხელა გზა არის გასავლელი გაი სხვა რა გზა არის? დაიცა. სხვაგან. აქს, მოიცა, მოიცა. დათვები დაერიმენ ერთმანეთს. შენ აქედან გავასხათ. როგორღაც მოვახერხოთ იქნებ და გზაზე ავიდეთ. თუ გზა ქვია მას მოიცა. ეს რა არის? იუჟნი კლეონი არის ეს არგვანი. აღარ გვინდა. აა, აი გზაც გამოჩნდა. რავი, ეს გზა არის ალბათ. ეგრე ეგრე აჩვენებს რუკა კიდე ეს არის კაცო არ მეტევა რა აი ვირბინოთ ეხლა ამ გზაზე და წესით უნდა გავიდე ციტყვიან რაზპლიუნუ წარი რა ეგ ამბავი გადავხედოთ რუკას ხო სწორად მოყვებით გზას წესით არ უნდა გაგვიჭირდეს სუ სწორეზე ვივლით ახლა ვარე ბირთვება კაც მოიცა? ერა გველი დავაგდე.
იდე გველს გველს საერთოდ არა გამოყენება აქ. კაი, ეხლა მე წესით. შერეს გამოქვაბული მივდივართ. ეს რა არის არაფერი? კარგი ბატონო. მაშ დავაი დავაი ჩქარა ჩქარა ჩქარა. ოკეი, ამოვედით. ახლა ჩვენ გვინდა ეგ ასვლა ბიჭებო. კი ბატონო. წავიდეთ დალშე. ავედით. სადღაც გამოვედით. გონი აქეთ. შუმად მივეპაროთ. უი, ეს მკვდარია? რა ჯანდაბა მოკლადო? Чумат. Сокливе, сокливе. Сокливе. აი მე გული გამისკდა. აჰა, შენ ხორცი ჭამე? ხალი მოუკალით, ხალი. წადი შენი. კარში, მოდი, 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 აქ ვეფხია. ძალიან შორსა ყოფილა. წავიდეთ ისე ვეფხით, კი არა და შემოგახტები თუ შეიძლება და გაგაჭენებ.
ეს მარტო რქაა? მე მგონი დათუჩა მჭირდება რომელიც ამ მატორქას მოერევა. დათუჩა მიდი ბიჭო. ვეხმარებით ჩვენ დათუჩას. ხუ. აჰა შენ. ტუში. ტუში. და ტაში. მოდი აბა ჩვენ აქ. ხო თქვი? იშვიათი ნასარუგი არის მეთქი ახლა ეს. და ეგრეთ გამოდგა. კაი, წავიდეთ ახლა ჩვენ გზაზე, ავიდეთ ისევე აუჩ შენი. აჰ ხო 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 კაია კაია გზაზე ამოვედით. არ მიქარო ბიჭო. ეგრე. და გავუდგეთ გზასა. მივადგეთ წყალსა. ხო სწორად მივდივარ. კი კი სწორად მივდივარ. ამასობაში ვეფხიაც მოვიდა. აბა, წამო ვეფხია. ოკუტა საწყალი. შესაწყალო შენ. ეს ხალიც მოუკალით. სუ ჰედშოტები თავკლავს. სუ ჰედშოტები მაქვს და ჰედშოტები რა. წავიდეთ. ნაიძენა კასტრი შეკიბა ბატონო. მარა ჩემი არ არის თუ რა არის? ეა დავანთოთ ცეცხლი, არ ვიცი. აა შენისა. რაღაცა გჭირს, აჰა. ე არ გვაქვს ცოცხალი თავით, ოლხას არ მაძლევს ეს. 35 ოლხა მჭირდება და არ მაქვსო. კაი, მოიცადე. ეხლა საით მივდივართ. აქეთ. ხო. ოკეი. ოპა. და აქეთ. აჰა. წავიდა ვეფხია, წავიდა ვეფხი. ვაიმეჩ. აჰა. პრაქტიკულად მოვედით. მე მგონი. შენ რა სიტყვი ვეფხია? მოვედით. აბა ჩვენი სტელსი გამოვიძახეთ.
ესეც სამივეს უნდა ეყოფინოს. ო, ეს უძლებს, ნახე. მეორეს ვეღარ გაუძლო. ეგარი. ავიღეთ კასტიორი. მე როგორც ხდები ამა იზილებისა ყოფილა, ესე იგი საწოდა ვიზილებს მივადეკით და ვანადგურებთ. თქვენ რა გაქვთ საწყობში, არაფერი? ან თუ ეს ჯერ ჩემი არ არის, ეხლა გახდება ჩემი. სად არის? აჰა. ოპა. ეგ არის. კიდე ერთი პუნქტი ჩვენია 11-16-დან. ვა, 4 რა დარჩა ასაღები, ბიჭო. აბა ერთი გადავხედოთ რუკას. სად არის ეგ 4 დარჩენილი? რუკაზე ვაფშე არ ჩანან ახლა ეგენიტო. სადღაც იმალებიან, ესე იგი. მერე გამოჩდებიან ალბათ ნელ-ნელა. მაგრამ პრაქტიკულად ვიპყრობთ რა ნელ-ნელა, რა ვიპყრობთ რა პრაქტიკულად რა. მე ეგ ახლა აქ რა ხდება? აქ შეგვიძლია ამოვიდეთ აი ესე. ძალიანაც კარგი იქნება. მაგრამ აქაც შეგვიძლია ახლა ავიდეთ ზემოთ. მაგრამ პრინციპში დღეისათვის საკმარისია, მეგობრებო, დიდი მადლობა ყურადღებისათვის და გემშვიდობებით. და შევხვდებით ერთმანეთს მოგვიანებით სხვა ვიდეოებში. იქნება ესა თუ სხვა თამაშებში. შეჯიდობით კი ნახვალის მომავალ შეხვედრამდე, მეგობრებო. რა ხდება ერთ ჩვენთან სოფელში, ბარემ გადავხედოთ. 122 მყავს მაცხოვრებელი. და მე კი პრინციპში უკვე აღარაფერიც არ ხდება. ამას რა უნდა? ამის ის შეგვიძლია ავაშენოთ როგორც ჩანს. კი. ამის არ შეგვიძლია. ამის არ შეგვიძლია. სეილასიც არ შეგვიძლია. ნუ ჩემთან. აჰ. მე ბარსუკი მინდა და ოლხა მინდა, ბიჭო. არა და სულ ოლხა მხდებოდა ხოლმეტო. შკურა პეშერნავა მიდვეძია. ხო, ამას გავუკეთებ კი მე. მოდი ბარემ გადავხდეთ მაშინ სოფელში. ხო რა, სოფელში გადავხდეთ. გავუკეთოთ ამას ეს და დავამთავროთ სერია, მეგობრებო. აჰა, გადმოვედით. ჩავირბინოთ ახლა ამ ჩემისასთან, სადაც აქ ცხოვრობს, ხო? აჰა. კაი. აჰა, შენ. მაგრები ვართ ჩვენ, ხო? მაგრები ვართ, აბარა ძმაო. ხიჟინა ვუგი 3000-ით მომწეს. ქულები და ამბები. სნაიდან. აი. რას კი ვიხარ შეჭი, ამას მეტი ფსი აღარაფერი აღარ უნდა. ეს მოშორებული გვაქვს. ბიჭებო. აქ ვერავდივარ. ვერავდივარ. კარგით. ვა, ოჯახი.
Ა, მე ჩენი ბარიგა. კარგით, მეგობრებო, ახლა კი დავამთავროთ უკვე და როგორც გითხარით, შევხვდებით მალე. მომავალში. გაგაბრძანდებოდეთ ნახვამდის, მეგობრებო.